Ნესკრაჰე საპროექტო კომპანია ნესკრაჰ ჰიდრო სვანეთში და ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით საინფორმაციო კამპანიას იწყებს, რომელიც სამი თვის განმავლობაში მედიასა და სოციალურ ქსელში სხვადასხვა აქტივობას ითვალისწინებს. როგორც BMG-ის ნესკრაჰ ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორმა თეიმურაზ კოპაძემ განუცხადა, ნესკრასა და ნაკრას ხეობების, სადაც ნესკრაჰეს პროექტი ხორციელდება, ამჟამად თითქმის უცნობია, როგორც ქართველი, ისე უცხოელი ტურისტებისთვის დარწმუნებული ვარ რამდენიმე წელიწადში, როდესაც ჩვენი პროექტის მეშვეობით შიდა ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდება, ადგილობრივი მცირე ბიზნესი განვითარდება და შეიქმნება სხვადასხვა მიმზიდველი ტურისტული ატრაქცია, სიტუაცია შეიცვლება, აცხადებს კოპაძე. მისივე თქმით, ამჟამად ორივე ხეობაში საჯარო ტიპის 20-მდე სასტუმრო მუშაობს, სადაც ძირითადად ჰესის პროექტში დასაქმებული ადამიანები ცხოვრობენ. კომპანიის ინფორმაციით, 2017 წლიდან დღემდე ნესკრაჰ ჰიდრომ სოციალურ პროექტებზე $400,000 დახარჯა.